ყვარული სპორტსმენები და უპირისპირდნენ. მონაწილეთა შორის იყვნენ ამერიკის საზღვაო ფლოტის ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტისა და თბილისის ჰუმანიტარული უნივერსიტეტის გუნდები. შეხვედრა მეგობრული იყო. პრეცედენტურ შემთხვევაა საქართველოში ამერიკელებს ვეთამაშობთ ქართველები, ეს არის ამხანაგური თამაში და ეს დაინერგება, ტრადიციად იქცევა, მოტივაცია ძალიან დიდი, შემართება ძალიან დიდი და ხარდაჭერა ძალიან დიდი ასევე. ვითარდებით ამ სპორტში, ანუ ამერიკის პირველ რიგში ამერიკული ფეხბურთის განვითარებისთვის აქვს დიდი მნიშვნელობა. მე ერთმანეთს უმეგობრდებით და ჯანსაღი ცხოვრების წესისთვის. დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია, რადგან საფუძველი ჩაეყარა ამერიკული ფეხბურთის თამაშის კულტურა საქართველოში. იმეც ვიტოვებ, რომ ეს დღე კიდევ უფრო გააღრმავებს ურთიერთობებს ჩვენს ქვეყნებს შორის.